გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. სამწუხაროდ გუშინ ილიას არ გამოუვიდა ის, რაც ყველაზე კარგად გამოსდის, მაგრამ ვინც ერკვევით MMA-ში, დაწერეთ თქვენი აზრი მაინტერესებს. მეორე რაუნდში, როცა ჯასტინი დაეცა და ილიამ მაგარი დარტყმები გაუტარა, შეიძლებოდა თუ არა მაშინ ბრძოლის გაჩერება. მთლიანობაში იმას ვიტყოდი, რომ ილია, თავი არ დახარო, გმირი ხარ, ლეგენდა ხარ, შენ რაც გააკეთე ქართული MMA-ის ისტორიაში და არა მარტო მსოფლიო MMA-ის ისტორიაში, ერთეულებმა შეძლეს მარტო. მეამაყები, გმირი ხარ, მაგარი ბიჭი ხარ და მჯერა დარწმუნებული ვარ, ძალიან მალე, ალბათ 5-6 თვეში შედგება რევანში და შენ სტილში დაბრუნდები ქამრით, დაბრუნდები ნოკაუტით, გაიმარჯვებ. მე მჯერა შენი, მაგარი ბიჭი ხარ. გაუმარჯოს საქართველოს. მეგობრებო, ძალიან მაგარი ბიჭი, არა უშავს რო დამარცხდა, ყველაფერი ხდება სპორტში, ცხოვრებაში. მე მჯერა ილია, აუცილებლად დაბრუნდება უფრო ძლიერი. კარგად იყავით.